მოგესალმებით. დღეს ბიუროზე მეორე მოსმენით გავა საკითხი, რომელსაც ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ქვია პოლიტიკური კრიმინალი და პოლიტიკური პარტიების მხრიდან ქურდობა. Და ქურდობა იმ პოლიტიკური პარტიების მხრიდან, რომლებიც დღეს პარლამენტში არიან და რომლებიც იმის გამო, რომ პარლამენტში არიან და პულტები აქვთ დეპუტატის, მანიპულირებენ საარჩევნო კოდექსით. დღეს ჩვენ გვაქვს უმძიმესი რეალობა, რომლის მსგავსიც ქვეყანაში არასოდეს არ ყოფილა. არც მოქალაქე დაკავშირს და თქვენ წარმოიდგინეთ მოძალადე ნაციონალურ მოძრაობასაც კი არ გაუკეთებია ის, რომ სხვა პარტიებისათვის, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებისათვის წაერთვა ასე დღისით მზისით ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე მათთვის კუთვნილი კანონით მინიჭებული რესურსი. საუბარია ამ შემთხვევაში უფასო სარეკლამო საეთერო დროზე, რომელსაც საპარლამენტო ოპოზიციური პარტიები, ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, ფორუმი, ქართულ ოცნებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ართმევენ სხვა არასაპარლამენტო, ამ შემთხვევაში კვალიფიციურ პოლიტიკურ სუბიექტებს, დემოკრატიულ მოძრაობას, პატრიოტთა ალიანსს და ლეიბორისტულ პარტიას. როგორც მოგეხსენება, დღეს საქართველოში კანონით ხუთ პარტიას აქვს მინიჭებული უფასო სარეკლამო საეთერო დრო. ეს არის ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, დემოკრატიული მოძრაობა, პატრიოტთა ალიანსი და ლეიბორისტული პარტია. მაგალითისათვის, საზოგადოებრივ მაუწყებელზე გამოყოფილია არჩევნებამდე ორი თვით ადრე ყოველ საათში 5 წუთი იმ პარტიებისათვის, რომლებიც არიან სარეკლამო დროის ფლობელები. როგორც გითხარით, ესეთი არის 5 და ეს 5 წუთი ნაწილდება თითო წუთი ამ პოლიტიკურ პარტიაზე. დღეს ასეთი ვითარება გვაქვს. ეს არის კანონით კუთვნილი რესურსი, რომელიც ჩვენ მოპოვებული გვაქვს იმითი, რომ გადავლახეთ საარჩევნო ბარიერი. მაგრამ ეხლა იმის გამო, რომ ქართული ოცნება დაიშალა და კოალიციის სუბიექტებს არ აქვს სარეკლამო დრო, იმიტომ რომ კანონი ამბობს, რომ ბლოკში ვინც არიან, პირველ ადგილზე უნდა ქონდეს მხოლოდ იმას სარეკლამო დრო, დანარჩენებს არ ეკუთვნისო. შესაბამისად, რესპუბლიკელებს, თავისუფალ დემოკრატებს, მრეწველებს, კონსერვატორებს, ფორუმს მოუნდათ ეხლა უფასო სარეკლამო საეთერო დრო, რატომაც არ მოახდინონ მანიპულირებას არჩევნო კოდექსით, რატო არ შეიტანონ ცვლილებები და რატო არ წაართვან, მოდით ეხლა, სხვა პოლიტიკურ პარტიებს მათი კუთვნილი რესურსი. ამიტომაც მივიღეთ ვითარება, როდესაც სახეზე გვაქვს უბრალოდ ქურდობა, ბანდიტიზმი. Убравот бандитизми, ეს პოლიტიკური პარტიები არიან პოლიტიკური ქურდები, რომლებიც ხვას პარავენ ამ შემთხვევაში უფასო სარეკლამო საეთერო დროს. აი ეს არის რეალობა. დღეს მეორე მოსმენით აყენებენ ამ საკითხს, არაფერი არ შეცვალეს. პირველი მოსმენით პარასკევს უკვე უყარეს კენჭირი გარეშე ხდომაზე, ეხა მეორე მოსმენით აპირებენ და არაფერს არ ცვლიან, მიუხედავად იმისა, რომ ამასთან დაკავშირებით ძალიან მწვავე რეაქციები აქვთ არასაპარლამენტო სექტორს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, პოლიტიკურ პარტიებზე აღარ მაქვს საუბარი. ეს არის უბრალოდ დაუშვებელი რამ. ეს ამდაგვარი გადაწყვეტილების მიღება ნიშნავს პრეცედენტის დაშვებას, რომ ყოველ ჯერზე შემდეგ მოხდება აი ესე ფეხქვეშ გათელვა ყველანაირი კანონის, ამ შემთხვევაში საარჩევნო კოდექსზე მაქვს საუბარი. ჩვენ შევთავაზეთ და ვთავაზობთ კიდევ ერთხელ ხელისუფლებასაც და ამ პარტიებსაც, რომ ჩვენ არა გვაქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ სხვასაც ჰქონდეს ეს რესურსი უფასო სარეკლამო საეთერო დრო. ოღონდ არა ჩვენს ხარჯზე, ოღონდ არა სხვისთვის წართმევის ხარჯზე, ოღონდ არა ქურდობის და ბანდიტიზმის ხარჯზე, ხო? და თავაზობთ ვარიანტს ქართულმა ოცნებამ, კოალიციამ, ხო ერთად გადალახა ის ბარიერი, რომელიც მაგალითად დემოკრატიულმა მოძრაობამ მარტომ გადავლახეთ. შესაბამისად ორივეს გვეკუთვნის, ხო, უფასო სარეკლამო საეთერო დრო. იქ ქართულ ოცნებას მიეცა ის ერთი წუთი საზოგადოებრივ მაუწყებელზე, მაგალითად ყოველ საათში. ქართულმა ოცნებამ ეხა ნება იბოძოს და ის თავისი ერთი წუთი გადაუნაწილოს რესპუბლიკელებს, თავისუფალ დემოკრატებს, ფორუმს, მრეწველებს და კონსერვატორებს და მისცეს მას თავის ერთ წუთში 10 წამი. და იქნება ეს სამართლიანი. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავის ხარჯზე გადაანაწილონ. თავი თვითონ ხო უნდათ რომ ძალიან რომ რესპუბლიკელებს საეთერო დრო ქონდეთ წინასაარჩენოდ. ხო უნდა ეს ქართულ ოცნებას აჩუქოს თავისი რესურსიდან. და კი ბატონო, არავის პრეტენზია არ ექნება, მაგრამ ძალიან იოლია ახ ადგე და წაართვა სხვა პარტიას ის რაც მან კანონით მოიპოვა, ჩვენთვის არავის არ უჩუქებია ეს საარჩევნო დრო. არავის არ მოუწია უფასო სარეკლამო საეთერო დრო. ეს ჩვენ მოვიპოვეთ ბრძოლით შრომით და ჩვენი ამომრჩევლის აქტიურობით.
და უცებ ხა იმის გამო რომ ქართულოც რებაში შემოვალ კოალიციურ პარტიებს მოუნდათ სარეკლამო დრო, მოდი წავართვა დემოკრატიულ მოძრაობას, პატრიოტთა ალიანსს, ლეიბორისტულ პარტიას და მათ რო ერთი წუთი ეკუთვნოდათ, კონდეთ ხა 20 წამი დანარჩენი ჩვენ გადავინაწილოთ. და ეს ნიძახია რომ თურმე სამართლიანია და ამაზე აცხადებენ რომ თურმე ეს არის აი ესეთი გასწორება ხარვეზის. დღეს ქალბატონმა ანი მიროტაძემ გამოაცხადა დილას რომ თურმე ეს ხარვეზის გასწორება ყოფილა. ან კანონში ჩაიხედოს, ან საკუთარ სინდისში ამ ადამიანებმა. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული კითხვები ადამიანებთან, როგორც არიან ლიდერები ამ პარტიების, დათო უსუფაშვილი, ირაკლი ალასანია, ძვია ძიძიგური, გოგი თოფაძე, გუბა სანიკიძე, ამ ადამიანებთან გვაქვს კონკრეტული კითხვა. არიან ისინი რეალურად მზად აღიარონ და საზოგადოებას უთხრან, ამის ვაშკაცობას უყოფნით, რომ დიახ ჩვენ ვიპარავთ თქვენს საარჩევნო რესურს და ჩვენთვის ვინაწილებთ. მოდით თუ აქვთ ამის ერთი ადგილი, გამოვიდნენ და განაცხადონ. და იმას კი ვამბობენ რომ თურმე ეს ამ შემთხვევაში სამართლიანია და ხარვეზის გასწორება, არამედ პირდაპირ და ღიად უთხრან საზოგადოებას. ჩვენ ვართ პოლიტიკური ქურდები და ვპარავთ სხვა პოლიტიკურ პარტიებს მათ საარჩევნო რესურსს. აი ეს არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მათ მიმართ. აქვთ კი ამის შინოდა უნარი, ამის კაცობა და ვაჟკაცობა. ცოტა ეჭვმეპარება, იმიტომ რომ მათ დაამტკიცეს პირველი მოსმენით რომ უსამართლობაზე და სხვისი რესურსის მოპარვაზე შესანიშნავად შეუძლიათ თვალის დახუჭვა იმის გამო, რომ მერე იხეირონ სხვისი მდგომარეობის გაუარესების ხარჯზე საკუთარი ხეირი ნახონ. აქ არის საუბარი არა მხოლოდ საარჩევნო კოდექსით მანიპულირებაზე, აქ არის საუბარი კონსტიტუციის დარღვევაზე, იმიტომ რომ კონსტიტუციურად საარჩევნო არა მხოლოდ საარჩევნო ჩვეულების მიერ დროს პარტიისათვის ხელის შეშლა არის დაუშვებელი. პარტიის მდგომარეობის გაუარესება არის კონსტიტუციის დარღვევა და ჩვენთვის ერთმნიშვნელოვნად ხდება ხელის შეშლა საქმიანობაში და ჩვენი უფლებების და ჩვენი მდგომარეობის გაუარესება და ჩვენი უფლებების შელახვა. ამიტომ ეს ერთმნიშვნელოვნად გახდება საკონსტიტუციო სასამართლოს განჯის საგანი, როგორც კი ამ კანონს დაამტკიცებენ, მაგრამ მე მინდა მოუწოდო მათ ამ პოლიტიკურ პარტიებს აქვს თუ არა იმის ელემენტარული უნარი გამოვიდე და ხმამაღლა განაცხადონ. დიახ, ჩვენ გვყარავთ თქვენ ამ საარჩევნო რესურსს. ან არა, ჩვენ არ გვინდა სხვისი რესურსი. დააფიქსირონ პოზიცია და ნუ არიან ამოფარებულები ქართული ოცნების შირმას, თვითონ ვითომ ოპოზიციაში არიან წამოსულები და ქართული ოცნების მიმართ გარიგებაში შევიდნენ. გარიგება რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ გერმანული მოდელი საქართველოში არ განხორციელდება. საარჩევნო სისტემა გერმანული მოდელი შეგვიძლია დავივიწყოთ. იმიტომ რომ სწორედ ეს პარტიები, რომლებიც უნდა შეკრებილიყვნენ თემატურ უმრავლესობაში ქართული ოცნების გარეშე და 76 კაცი შეკრებილიყო, ანუ მთელი ოპოზიცია, ხო? და მათ შორის პლუს კიდე რესპუბლიკელები, რომლებიც არ არიან ოპოზიცია, მაგრამ ამ შემთხვევაში ოპოზიცია ვიქნებითო. აი ეს პოლიტიკური პარტიები გარიგდნენ ხელისუფლებასთან იმისათვის რომ მათ არ დაუჭირონ ხარი გერმანულ მოდელს, უფრო ზუსტად რომ ვთქვა, არ მივიდნენ იმ დღეს პარლამენტში სხდომაზე, როდესაც იქნება დაყენებული კენჭისყრაზე გერმანული მოდელი და სრულიად საკმარისი იქნება მისი ჩავარდნა. 76 დეპუტატი არ შეიკრიბება და გერმანული მოდელი ჩავარდება. და მე რეიტყვიან ვიღაცას ფეხი ატკივდა, ვიღაცას ხვირი ატკივდა და ვიღაცას ტვინი ატკივდა და გამართლებენ თავს, მაგრამ წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ გერმანული მოდელი გაიწირა ჩასავარდათ იმის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ რესპუბლიკელებს, თავისუფალ დემოკრატებს და ფორუმს შესთავაზა სხვა პოლიტიკური პარტიებისათვის წართმეული საარჩევნო რესურსის უფასო სარეკლამო დროის მიცემა. მოხდა გარიგება, ჩვეულებრივი ვაჭრობა. გარიგდნენ ამ შემთხვევაში ხელისუფლება და ის პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც ეს უმნიშვნელოვანესი რესურსი არის ამ შემთხვევაში უფასო სარეკლამო საეთერო დრო. აი ეს არის რეალობა, რომლის წინაშეც აღმოჩნდით. ამიტომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, გერმანული მოდელი რო ჩავარდება, საარჩევნო სისტემა სამართლიანი მიმართულებით რო არ განვითარდება, რომ არ გადავდგამთ ნაბიჯს და ისევ ხელისუფლება დაბალი პროცენტით ბევრ დეპუტატის მანდატს მოიპოვებს, ეს არის იმის გამო, რომ დღევანდელი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები პარლამენტში გაიყიდნენ უფასო სარეკლამო საეთერო დროზე, რომელსაც ართმევენ სხვა პოლიტიკურ პარტიებს. აი ეს რეალობა გვაქვს ჩვენ. ამასთან დაკავშირებით დემოკრატიულ მოძრაობას არაერთხელ გვაქვს დაფიქსირებული პოზიცია. ერთმნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან ფორსირებულ რეჟიმში ხდება პროცესები. მე არ მინდა ჩავერიო სასამართლო ამ შემთხვევაში პროცესში და სასამართლო საკითხების თქვა კომენტირება დავიწყო. არ ვარ ხა ამის კომპეტენციის მქონე, იმიტომ რომ ხა ამ მასალებს არ ვფლობ, მაგრამ ერთმნიშვნელოვანია, რომ პროცესი მიმდინარეობს საოცარი დაჩქარებით.
გასაული ფორსირებით და ჩემთვის სიმართლე გითხრათ მე ნამდვილად ვერ დავიწყებ ხა იმაზე აპელირებას რასაც რუსთავი ორის ხელმძღვანელობა საუბრობს და არ ვთვლი რომ მას საქმესთან რაიმე კავშირები აქვს და არც იმაზე დავიწყებ აპელირებას რასაც ამ შემთხვევაში ბრალდების მხარე თუ მეორე მხარე საუბრობს ნამდვილად არ დავიწყებ ამის ანალიზს უბრალოდ ძალიან სერიოზულ ეჭვებს ბადებს რა თქმა უნდა ის კონტექსტი რომ პროცესი არის დაჩქარებული. ყველანაირად ჩანს ისიც, რომ ხელისუფლება რეალურად ცდილობს ყველანაირად, რომ რუსთავი ორი ასე ვთქვათ, წაართვას დღევანდელ ფლობელებს, მაგრამ რა თქმა უნდა, საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანია ის საკითხიც, რომ არიან კი დღევანდელი ფლობელები, მისი სამართლიანად ფლობელები, არიან კი ისინი სამართლიანები, რომლებმა თუ ეს ყველაფერი სამართლიანობის ძებნა ცოტა ქვევით არის საჭირო, ცოტა ღრმად. როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ წაართვა იმ პირველ დაფუძნებლებს ტელეკომპანია რუსთავი 2 და 2004 წლის შემდეგ თუ არ ვცდები, თუ 3 წლის შემდეგ ეს ტელევიზია ნაციონალური მოძრაობის მიერ იყო ოკუპირებული. ამიტომ მე არ მინდა ამ შემთხვევაში ჩავერიო სამართლებრივ კონტექსტში, სასამართლო ამას ყველაფერს გამოაჩენს, შემდეგ სასამართლო ასე ვთქვათ, მიღებულ გადაწყვეტილებას უკვე მივცემ შეფასებას და ძალიან კონკრეტულად გამოჩნდება. დღესდღეობით ერთი რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩანს, სასამართლო ძალიან ჩქარობს და ეს სიჩქარე ალბათ ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, უკავშირდება საარჩევნო პერიოდის მოახლოებას და არჩევნების მოახლოებას.